საქართველოს მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატები ჰესების მშენებლობის წინააღმდეგ ხელმოწერებს აგროვებენ. აღნიშნულთან დაკავშირებით დღეს კანდიდატებმა პარტიის ქუთაისის ოფისში ბრიფინგი გამართეს. მათ ჟურნალისტებთან ისაუბრეს საკუთარ შეხედულებებზე, რაც ჰესების მავნე ზეგავლენას უკავშირდება და საზოგადოებას საკითხის ირგვლივ გაერთიანებისკენ მოუწოდეს. Რომლებსაც უშუალოდ გვერდება პირდაპირ ტერიტორიებით გვერდება ეს პრობლემა გადავწვიდეთ დავიწყოთ ხელმოწერების შეგროვება ჩვენ ტერიტორიებზე მე წარმოგვიდგენი რამდენ ნამახვანი წარმოგვიდგენი რაიონია ქუთაისი ამას ყველაზე დიდი საფრთხე ქუთაისზე მოკრება და რაჭალი ჩხუმის მაჟორიტარული კანდიდატო ზემოსვანეთის დავიწყოთ ხელმოწერების შეგროვებას დავიწყოთ თვალი და ვეცებდ რომ ამ არჩევნებამდე მაქსიმალურად დავდოთ ეს ხელმოწერები. წინააღმდეგ ვარ შეურებელი ამავია ნამახვანის მშენებლობის მშენებლობასთან დაკავშირებით. გამომიყენებდა რომ ჩვენ ცოლს ეცვლა აქტიურ ზონაში. ვერას ვერ გეტყვის იმას რომ არ მოხდება ჩვენთან მიწისძვრა. ერთი, მეორე ვერას ვერ გეტყვის რომ არ დაინგრევა ამ მიწისძვრის შედეგად ეს ნამახვან ჰესი. თუ დაინგრევა ყველა მიწისძვრა 35 მეტრიანი ტალღა ეცემა 20 წუთში ქალაქ ქუთაისს და გადარეცხავს პირდაპირ გაგებით 70 დასაქმებულს ქალაქ ქუთაისთან ერთად. როდესაც არსებობს საქართველოში ალტერნატიული სპასაშვალები და ვიგენებთ ამ დიდი დასახლების აშენებას, ეს მე ვფიქრობ ყველა დაუშვებელია. ვიზრუნოთ უამრავი საშუალება საქართველოში, ზის ენერგია, ხედავთ. უკანონმდებლობა როგორი ზია შეიძლება ეს მზე აქტიურად გამოყენებული იყოს არა მაინც ვაკეთებთ ის როც რომელმა შეიძლება გამონგრეველი ზიანი მე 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 ჩვენ ჩვენ ძალიან ხალხი